იქნება, რომ აი ამ შეხოსებებს გარშე დივიდენდს საფეხურად უწოდა აქტივობა. ერთი ბანკი ხარკა ხაზინა ჩამერიწო სიტყვაზე და ერთი ბანკი ბანკში. ესაუბრეთ ერთზოს უკვე და ის შეიძლება ეხოცება და ის ბანკი დაავიგულოს ამას შეიძლება ხარკა მაშინ ტრანსფერა. ეს იქნება მაშინ თავარი ამოცანა ჩვენი იყო რომ მომსახურება რომელსაც ჩვენი პენსიონერები საქართველოს სხვადასხვა კუთხეში იღებენ ეს მომსახურება არ გაუარესებულიყო პირიქით გაუმჯობესდეს მივიღეთ გადაწყვეტილება ეროვნულ ბანკთანაც შევჯერდით რომ მაქსიმალური ზღვარი განისაზღვროს საპენსიო გასაცემლებზე შესაბამისად და ეს მიმული იყოს ფულის ღირებულებაზე ეს არის სამართლიანი პირობა ბანკებისთვის და ნახოთ ეს არის მაქსიმალური საპროცენტო განაკვეთი რომელიც დღევანდელი მოცემულობით არის განსაზღვრული იქნება 26%. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა.